Бажаю здоровья. Сегодня Куп'янський напрямок. Наши воины, які тут досягають результатів. ზელენსკი კუპიანსკში ჩავიდა რუსული მითების მორიგინგრევა. ასევე ჩართვა სლავიანსკიდან უკრაინის ქალაქი, რომელიც აღმოსავლეთ ფრონტის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიმართულება არის. კადრები, რომელიც სპეციალურად ჩემი არხის მაყურებლისთვის, ანუ თქვენთვის არის გადაღებული და ინტერვიუ საშა ზერევიანკოსთან. ასევე სიტუაცია ფრონტის დანარჩენ მიმართულებებზე და სამშვიდობო მოლაპარაკებები, რომელიც კაპიტულაციის მოლაპარაკებებს უფრო გავს და პრინციპში შეუსრულებელ სპირალშია შესული. გამარჯობა, დღეს 12 დეკემბერი 2025 წელი უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომის დაწყებიდან 1388 დღე გავიდა. მე რატი ვარ მუნჯირი, ჟურნალისტი, თქვენ უყურებთ პროექტს რა ხდება უკრაინაში. ზემოთ ჩამოთვლილ თემებზე ვილაპარაკებთ დღევანდელ ეპიზოდში, თუმცა მანამდე დავწყებთ ტრადიციულად მადლობით. მადლობით ყველას, ვინც უყურებს ვიდეოებს, აზიარებს თავის სოციალურ ქსელებში, ალაიქებს მას და აქტიურობს კომენტარებში, ასევე განსაკუთრებული მადლობა მათ, ვინც დონაციით არის დაკავებული. შეგახსენებთ არხი თავისუფალი ადამიანებისთვის, არსებობს მხოლოდ დონაციით, თუ კი თქვენ გაქვთ სურვილი აღწერაში ანგარიშის ნომერია, ნებისმიერი ლარი მნიშვნელოვანი არის. ასევე ყველას, ვინც დღეს პირველად უყურებთ ამ ვიდეოს, ან სისტემატურად უყურებთ ჩემ არხს, მაგრამ ჯერ არხი არ გაქვთ გამოწერილი, უმორჩილესად გთხოვთ ახლა გამოიწეროთ არხი, ეს მე ძალიან დამეხმარება. დავიწყოთ. სანამ სხვა თემებზე საუბარს დავიწყებდე, კიდევ ერთხელ შევხედოთ ვიდეოს, სადაც ზელენსკი გერასიმოვის და პუტინის მიერ სამჯერ აღებულ კუპიანსკში იმყოფება. ჩვენ ბოლო დღეებში პერიოდულად მოგდიოდა ინფორმაციები იმის შესახებ, რომ კუპიანსკში უკრაინელების საკმაოდ წარმატებული ტაქტიკური კონჩეტევები არის, რაც საბოლოო ჯამში დადასტურდა. ჩვენ გვაქვს კადრები, ასევე ცვლილებები არის რუკებზეც, კუპიანსკში განვითარებულ მოვლენებზე, ეპიზოდის მეორე ნახევარში უფრო დეტალურად და რუკებზე განვიხილოთ სიტუაცია. როგორც გითხარით, დღევანდელ ეპიზოდში გვექნება ჩართვა სლავიანსკიდან. სლავიანსკი არის ის ქალაქი, რომელიც დონბასის ფრონტზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის. კრამატორსკი, სლავიანსკი, კონსტანტინოვკა, ეს არის აგლომერაცია, როგორც ისიც, რომელიც პრაქტიკულად აკავებს ფრონტის ხაზს დონეცკის მიმართულებაზე და რომლის გადალახვაც რუსებისთვის ძალიან რთული იქნება. სწორედ იქიდან გვექნება ცოტა ხანში ჩართვა. თუმცა მანამდე მოდი ვილაპარაკოთ სიტუაციაზე, რომელიც უკრაინის გარშემო გეოპოლიტიკურად არის შექმნილი და უკვე იმდენი ახალი, სულ უფრო ახალი, ყველაზე ახალი სამშვიდობო მოლაპარაკებები და გეგმები ჩნდება მედიაში, შეიძლება ადამიანი აიბნეს კიდევაც, რომელი არის ახალი, რომელი არის ბოლო. ერთ-ერთი ბოლო ვერსია ამ მოლაპარაკებების თითქოს, რომელზეც შეიძლება შეთანხმება შედგეს და თითქოს რაზეც უკრაინელები თანახმარიან, ეს არის დონეცკის ოლქის დემილიტარიზებულ ზონად გამოცხადებაზე. იგულისხმება ის ტერიტორია, რომელიც რუსებმა ჯერ ვერ აიღეს, ხოლო მოითხოვენ უკრაინელებისგან, რომ ნებით უბრძოლად დათმონ. აი ამ ტერიტორიაზე არის საუბარი, რომ ეს გამოცხადდეს დემილიტარიზებულ ეკონომიკურ ზონად, იქიდან გავიდნენ რუსი და უკრაინელი ჯარისკაცები და თითქოს ამაზე თანახმა იყო უკრაინული მხარე. ერთი შეხედვით შეიძლება ეს გონივრულად ჟღერდეს და ჩანდეს, თუმცა მოდი ვიმსჯელოთ ასეც რომ მოხდეს და ვთქვათ გავიდნენ ამ ზონიდან როგორც უკრაინელი, ასევე რუსი სამხედროები, მერე ვინ იქნება გარანტორი, რომ უკან არ შემოვლენ რუსები, ან თუნდაც უკრაინელები, ვინ იქნება გარანტორი, რომ იქ საბრძოლო მოქმედებები არ აღდგება, არ განახლდება და ამ განახლების შემთხვევაში რამხელა უპირატესობა ექნებათ რუსებს. მე ამაზე ერთ-ერთ ეპიზოდში ვსაუბრობდი, სადაც გაჩვენეთ რუკაზე, თუ სად გადის თავდაცვის ზღუდეები და რამდენად დაუცველი იქნება მერე უკრაინის ზურგი თუ კი დონეცკიდან უბრძოლველად გავლენ. შესაბამისად, აი ეს ვერსიაც საკმაოდ ბუნდოვანი არის. ზოგადად ბუნდოვანია ნებისმიერი საუბარი მშვიდობაზე იმ პირობებში, როდესაც გვაქვს ორი მხარე, რომელიც ომშია ჩართული. ერთი ეს არის რუსეთი, მეორე უკრაინა. უკრაინა ტრამპის გაპრეზიდენტების შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ ტრამპს აქვს დაუოკებელი სურვილი, რომ ეს ომი ნებისმიერ ფასად დაასრულოს და 6 თუ მეტი შეთანხმება და ასე ვთქვათ, წინადადება წარმოადგენდა ტრამპის ადმინისტრაციამ, რომ ომი დასრულდეს, რომ მშვიდობა დადგეს, მინიმუმ ცეცხლის შეწყდეს და ყველა მათგანზე უკრაინა თანახმა იყო, რომ იმ შეხების წერტილებში, რომელიც ახლა არსებობს, ცეცხლის შეწყდეს და მერე გაგრძელდეს მოლაპარაკებები, თუმცა ყოველ ჯერზე პუტინი არ იყო თანახმა, შესაბამისად ეს ომიც გრძელდებოდა. დაახლოებით იგივე და ანალოგიური სიტუაცია გვაქვს ახლა. ასევე აქტიური არის საუბრები იმაზე, რომ უკრაინაში დიდი ხანია არჩევნები არ ჩატარებულა და ეს რანაირი დემოკრატია არის. ეს სრული აბსურდია, ვერ ჩატარდება ომში უბრალოდ არჩევნები, რანაირად წარმოუდგენია ვინმეს ომში არჩევნების ჩატარება. პირველ რიგში საერთოდ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, სამხედროები, რომლებიც მობილიზებულები არიან, რომლებიც ფრონტზე არიან, ისინი რა შვებიან, ფრონტს ტოვებენ და მიდიან და საარჩევნო უბნებზე აძლევენ ხმას.
ეს ხომ დიდი თავშეყრის ადგილი არის და სამიზნე არის მტრისთვის. გარდა ამისა, როგორ ფუნქციონირებს ცენტრალური საარჩევნო კომისია, როგორ ფუნქციონირებს საარჩევნო უბნები, როდესაც მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში ხდება უკრაინის საჰაერო დაბომბვა. რაღაცა შუახმის მიცემის დროს თუ საჰაერო განგაში ჩაირთო, რა შვებიან ეს ადამიანები, სად გადადიან თავშესაფარში, ან დაუშვათ და დათვლის პროცესში დაიწყო საჰაერო განგაში. ეს ბიულეტენები უნდა მიყარონ და წავიდნენ და თავის შეაფარონ, თუ თან უნდა წაიღონ ეს ბიულეტენები. ტექნიკურად არის პრაქტიკულად შეუძლებელი არჩევნების ჩატარება უკრაინაში, სანამ საომარი მოქმედებები გრძელდება. თუმცა ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ნაბიჯები, რომელსაც ზელენსკი დგას, საინტერესო იმდენად ის არ ამბობს, რომ არჩევნებს არ ჩატარებს. პირიქით ამბობს ყოველ ჯერზე, რომ მზად არის არჩევნებისთვის, თუ კი ცეცხლის შეწყდება და თუ კი ტექნიკურად ეს გახდება შესაძლებელი. თუმცა ამაზე არანაირი პასუხი არ არის. ჩვენ ასევე ვნახეთ თითქოს ამერიკის რაღაც საიდუმლო გეგმები იმასთან დაკავშირებით, რომ ახალი ალიანსები შეიქმნას და ასე შემდეგ. თუმცა ეს ყველაფერი პრაქტიკულად თეთრი ხმაურია დღევანდელი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ რაც კიდევ ერთი ლამაზი თარიღი ახლოვდება, ეს არის შობის დღესასწაული, ახალი წელი მოდის, ამიტომ ამერიკას ტრამპს სურს ნებისმიერ ფასად ამ მშვიდობის მიღწევა, თუმცა სამწუხარო რეალობა იმაში არის, რომ ეს მშვიდობა არ მიიღწევა და არ მიიღწევა პირველ რიგში, იმიტომ რომ პუტინს არ სურს ეს მშვიდობა. პუტინმა ამ კვირაში გუშინ, თუ სწორად მახსოვს, ამ გუშინ წინ გამოსცა ახალი განკარგულება, სადაც საუბარია იმაზე, რომ უნდა იბრძოლონ ბოლომდე, სანამ პირველყოფილი მიზეზები არ აღმოიფხვრება ომის. შესაბამისად, იქიდან გამომდინარე, რომ მშვიდობა ჯერჯერობით ჰორიზონტზე არ ჩანს და იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ლაპარაკი არის აი ამ ვითომ სამშვიდობო ხელშეკრულებებზე, დღევანდელ ეპიზოდში ბევრ დროს ამას არ დაუთმობ და ძირითადად ვისაუბრებ ფრონტზე არსებულ სიტუაციაზე. როგორც გითხარით, სლავენსკიდან გვექნება ჩართვა და ახლა უკვე ხაზი არის საშა დერევიანკო, სანამ მას შემოვიყვან ეთერში, გეტყვით, რომ ეს არის 63 წლის ჯარისკაცის მამა, ასე ვთქვათ. მე ის გავიცანი 2022 წელს, როდესაც ომი დაიწყო, ჩემთვის ომი სწორედ სლავენსკში დაიწყო, იქ ვიყავი ამ დროს და საშა მეხმარებოდა, მას შემდეგ თითქმის 4 წელი გავიდა უკვე, ის რჩება ქალაქში და იქიდან მოგვიყვება, ასე ვთქვათ, როგორი ვითარება არის, რა ხდება იქ და ასევე მან სპეციალურად ჩემთვის რამდენიმე კადრის გადაღებაც მოახერხა და ამ ინტერვიუს განმავლობაში ამ კადრებსაც ნახავთ. Вітаю, Саша, як ти? მოგესალმები, საშა, როგორ ხარ? როგორ მიდის საქმეები? სლავიანსკში რა ხდება? Доброго дня. Справы დღემშვიდობის საქმეები ჯერჯერობით ნორმალურად მიდის. ჯერჯერობით. ყველაფერი შედარებითია. ქალაქი იბომბება. ბოლო 2-3 დღეს იჩუმე იყო. მოფრენები დაფიქსირდა, მაგრამ ქალაქის შემოგარეში. სხვა მხრივ ქალაქში რჩება სადღაც 40,000 ადამიანი. ბავშვებიც არიან. მაღაზიები და კაფეები ჯერ კიდევ მუშაობს. ჯერჯერობით უსაფრთხოა. უსაფრთხო როგორ ახლა? ისევ შედარებით. დღე-გამოშვებით რეაქტიული артиლერიის მოფრენებია, კაბებით ბომბავენ, უპილოტოებით, მაგრამ ქალაქი დგას. კადრები, რომელიც შენ გადაიღე, ეგ დაზიანებები ახალია, ხო? და მე რა მაინტერესებს, артиლერიითაც გწვდებიან თუ ავიაცია და სხვა ყველაფერი ერთად, ეს რომ დაგვი კონკრეტოთ. Нет, артиллерия пока до нас не достает. არა, артиლერია ჯერ ვერ გწვდება, მხოლოდ რეაქტიულები, სმერჩი, ასევე რაკეტები არის ხოლმე. საავიაციო მართვადი ბომბები და უპილოტოები, შაჰედები, ლანცეტები, არსენალი ძალიან დიდი აქვს. ძირითადად ინფრასტრუქტურას ურტყამენ. აი, ცადე ვიდეოზეც მეჩვენებინა. ქალაქში პრაქტიკულად აღარ დარჩა სკოლების და საბავშვო ბაღების დაუზიანებელი შენობები. ძირითადად ისეთი შენობები ზიანდება, სადაც საწყობები იყო, ან რაღაც ქარხნები. ეს ყველაფერი ნანგრევებად იქცევა, მაგრამ თან მოფრენები ფიქსირდება საცხოვრებელ სახლებშიც. ვიდეოში, რაც გადავიღე, სხვადასხვა დროს არის მომხდარი ამბები. სადღაც ბოლო 1 წლის განმავლობაში, მაგრამ ზოგი 3 დღის წინანდელიც კია საერთოდ. ქალაქში უამრავი ჩამსხვრეული ფანჯრებია დაზიანებული სახლები და ასე შემდეგ. თითქმის ყველა დავზარავთ, ძალიან ბევრი. გათბობა გვაქვს, მაგრამ მთელ ქალაქში სამწუხაროდ ვერ ჩაირთო, რადგან ბევრი დაზიანებებია. შესაბამისი სამსახურები ცდილობენ როგორღაც გამოძვნեն და თავი გაართონ ამ სირთულეებს. ასეთი ვითარებაა და ფრონტი სულ უფრო გვიახლოვდება. სადღაც 25 კილომეტრში მოვიდა უკვე. ქალაქში ოფიციალური ევაკუაცია არ დაწყებულა, ხომ ჯერ? Нет, еще официальной полной эвакуации нет еще. არა, ჯერჯერობით ოფიციალური სრული ევაკუაცია არა.
მაგრამ ყველა გაფრთხილებულია. ხალხი ეძებს სათადარიგო ვარიანტებს, ეძებენ შედარებით უსაფრთხო ადგილებს, სადაც თავის შეფარება გახდება შესაძლებელი საჭიროებისამებრ. მე მაგალითად უკვე მოვუძებნი ადგილი პოლტავაში. კვირას დავიწყებ ნელ-ნელა ოჯახის გაყვანას იქ. Семью и вещи в Полтавскую область. Когда все როცა ყველაფერი დაიწყო, შენი შვილები, ბიჭები ჯარში მსახურობდნენ. როგორ არიან ახლა? იმედია ცოცხლები და ჯანმრთელები არიან. Старший сын здесь со мной, он тут в бригаде, в городе. უფროსი შვილი აქაა, ჩემთან ერთად, ქალაქში, ბრიგადაში მსახურობს. ეგ ჯერ კიდევ 2014 წელს დაიჭრა და ის, ასე ვთქვათ, ზურგშია, მომარაგებაში. რაღაც არგებელი მაინც მოაქვს. მისი მარცხენა ხელი კარგად ვერ მუშაობს. მეორე შვილი ახლა ჰოსპიტალშია, ოდესაში. მალე გამოწერენ, პოკროვსკისგან დაიჭრა. ახლა რეაბილიტაციას გადის, თეზოდან მუხლამდე პლასტინა ჩაუდგეს. სადღაც 4 თვეა უკვე რეაბილიტაციაზე არის. მალე უკან დაბრუნება შეძლებს. От бедра до колена. Уже 4 месяца. Ну, скоро уже вот вылечится и пойдет обратно. და შენ რა შვები? მახსოვს ტერიტორიულ თავდაცვაში ჩაეწერე. ახლა რა ხდება? как сейчас ты Я уже на пенсии. Мне уже через 2 месяца, 3, будет 63 года. მე უკვე პენსიაზე Уже ვარ, даже и მორჩა. хотел бы по ურთვეში состоянию 63 здоровья წლის просто ვხდები. уже не კი, могу. ვიფიქრე ცოტაც Мы თქო, сейчас მაგრამ вот ჯანმრთელობის я გამო ვეღარ. нахожусь в ახლა ფარეხში ვარ, гараже, სადაც где мы სამხედროების ремонтируем მანქანებს ვარემონტებ, военным როცა машинам. სჭირდებათ. ისევ და ისევ, რაღაც Ну, სარგებელი какую-то მოგვაქვს. пользу приносит. საერთო ჯამში სლავიანსკში განწყობები როგორია? რამდენი ადამიანი რჩება კიდევ ერთხელ რომ გაიმეორო და ზოგადი განწყობები როგორია? и каково вообще настроение? Ну, настроение у них განწყობები სხვადასხვა. ჯამში ალბათ 40,000 ცოტა მეტი დავრჩით. მათ შორის ისეთებიც არიან, გარშემო ქალაქებიდან რომ ჩამოვიდნენ, სადაც აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიდის. კონსტანტინოვკა, პოკროვსკი, დუბკოვკა. ადამიანები მაქედან ახლო მდებარე ქალაქებში მიდიან, შესაბამისად აქაც ჩამოვიდნენ. იმედი აქვს, რომ მაინც როგორღაც ყველაფერი მიწყნარდება. მაგრამ ეს ფრონტის ხაზი გვიახლოვდება და გვიახლოვდება. უსაფრთხოების განცდა მაინც უფრო ილუზორულია. არა რეალური. ხალხს ალბათ მაინც მოუწევს გასვლა. И это такая иллюзия безопасности, она, ну, не очень. Все-таки людям надо выезжать. როდესაც გესმით, რომ უკრაინამ დონბასში უნდა ჩააბაროს და გავიდნენ უბრძოლველად და მთელი ეს ვითომ სამშვიდობო გეგმები. რას ფიქრობთ ამაზე? რუსეთთან ნებისმიერ მოლაპარაკებას იმ ქაღალდის ფასიც კი არ აქვს, რაზეც ის წერია. ეს ხომ დიდი ხანია ვიცით, ასეც არის. ისინი არასდროს დაწყნარდებიან. როგორ თუ ჩავაბაროთ, რატომ წავიდე ჩემი სახლიდან? უბრალოდ ავდგე და მივცე? ადგეს და ამერიკა მისცეს ალიასკა თუ ასე უნდა. აი ადგეს და მისცეს. რას ნიშნავს მიეცით დონბასი? ეს ჩვენი მიწაა. და როგორ შეიძლება იყოს ეს შეთანხმება? თუ კი ისინი საერთაშორისო სამართალს ეფუძნება და ეს კი რუსეთს ფეხებზე კიდია. საწერია რომ ჩვენ უნდა ავდგეთ და უნდა მივცეთ მათ ჩვენი სახლები. ეს რაღაც ბიზნესმენების მოლაპარაკებებს გავს, მაგრამ ტრამპი ხომ ბიზნესმენია. ხო და აბა გაიხსენოთ, მხოლოდ სიტყვის შეთანხმება როდესმე შესრულებულა? ყველაფერს სჭირდება შესაბამისი გარანტია. საერთაშორისო სამართალი კი მიწის შუქებას არ ითვალისწინებს. ხალხს იმედი აქვს, რომ აქ უკრაინა რაღაცნაირად დარჩება. ის ხალხიც კი, ვინც ძალიან ლოიალურად იყო განწყობილი რუსეთის მიმართ, უკვე უბრალოდ ვეღარ იტანენ მათ. ისინი ხომ თავისი თვალით ხედავენ, რას ესვიან რუსები, როგორ იქცევიან. ხოცავენ ბავშვებს, უბრალოდ მშვიდობიან მოქალაქეებს ბომბავენ. ისეთი ადგილები იბომბება, რომ იქ სამხედროები საერთოდ არ არიან. აი ასე. Останется все здесь. Даже много тех людей, которые более лояльно относились к России, уже люто их ненавидят. Уже ж видят, куда стреляют, как погибают дети, люди. Ну, стреляют просто по мирным городам. Где нет вообще военных. Военные отсутствуют в этих домах. Ну, как-то так. გასაგებია განწყობები, გასაგები. ძალიან დიდი მადლობა და ხაზზე დავრჩეთ, ჯანმრთელობას გისურვებ. Будь здоров, будем на связи. Рад тебя видеть. გამიხარდა რომ გნახე. Удачи. იმედი მაქვს უახლოეს მომავალში მათ სლავიანსკში შევხვდებით. Да, обязательно. Кофе попьем. Кафе работает. Просто кава, где мы пили кофе. Оно работает. Всего хорошего. Всего хорошего.
აი ასეთი ინტერვიუ იყო, იმედია რაღაც სიახლეები მიიღეთ იმის შესახებ თუ რა ხდება სლავიანსკში, როგორი არის განწყობები, რა სიტუაცია არის და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ეხლა კი გადავიდეთ ფონზე, თუმცა მანამდე მინდა ეს ვთქვათ გრაფიკული გამოსახულება შემოგთავაზოთ, რომელიც საკმაოდ საინტერესოა ჩემი აზრით. ავდიივკიდან პოკროვსკამდე არის სულ რაღაც 45 კილომეტრი, ხოლო ავდიივკიდან ვენამდე 1600 კილომეტრი. ის რაც საბჭოთა ჯარებმა მოახერხეს მეორე მსოფლიო ომში აი ამ 3-4 წელიწადში იყო 1600 კილომეტრის გავლა. აი რუსული არმია კი 45 კილომეტრის გავლასაც ვერ ახერხებს და დღეს ვისაუბრებ მათ შორის პოკროვსკში არსებულ ვითარებაზე, თუმცა მანამდე მოდით გადავიდეთ სლავიანსკზე. იქიდან გამომდინარე რომ სლავიანსკიდან მქონდა ჩართვა და ასევე ნახოთ ტრადიციულად სამ რუკაზე რა ხდება. ეს არის უკრაინული deep state, რუსული პროპაგანდის ასე ვთქვათ რუკები სლივაჩნი კაპრიზი და ომის შემსწავლელი ინსტიტუტი, რომელიც ანდრომდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე მიუკერძოებელ და ობიექტურ ამსახველად მოვლენების. მოკლედ, პირველი როგორც გითხარით, სლავიანსკის გარშემო ვისაუბრებ. აქ ვითარება აი ესეთი არის deep state-ის რუკაზე, აი ეს არის ქალაქი სლავიანსკი. თუმცა მნიშვნელოვანი არის სივერსკი ამ შემთხვევაში არის ქალაქი, რადგან აი აქ საკმაოდ ასე ვთქვათ წინსვლა აქვს რუსებს. ასეთი ვითარება არის ამ მიმართულებაზე სლივაჩნი კაპრიზზე, ხოლო ასეთი მდგომარეობა არის ომის შემსწავლელ ინსტიტუტზე. დავიწყოთ ომის შემსწავლელი ინსტიტუტიდან გამომდინარე. აი აქ ჩვენ ხედავთ, რომ ქალაქის სივერსკის ნახევარზე მეტი რუსებს უკვე დაკავებული აქვთ, ხოლო დანარჩენ ქალაქში საკმაოდ დიდი უპირატესობით მიმდინარეობს მათ სასარგებლოდ ბრძოლები. რაც შეეხება სლივაჩნი კაპრიზს, მათ რუკაზე ჩვენ ხედავთ, რომ სივერსკი პრაქტიკულად სრულად აქვთ ოკუპირებული, ხოლო რაც შეეხება deep states, აქ მონაცემები ასეთი არის. ქალაქის სივერსკი deep state-ის მიმართულებით დაახლოებით იგივე მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც ომის შემსწავლელი ინსტიტუტის რუკაზე არის, ანუ ნახევარი ქალაქი არის რუსული ოკუპაციის ქვეშ, ხოლო მეორე ნახევარი საბრძოლო მოქმედებების ზონაში. ახლა რატომ აქვს სივერსკის მნიშვნელობა? მოდი პირველ რიგში კიდევ ერთხელ გამოვყოთ აი ეს თავდაცვის ზღუდე, რომელიც ასე ვთქვათ უკრაინაში არის დონეცკის ფრონტზე, ეს არის ქალაქები სლავიანსკი, კრამატორსკი, კონსტანტინოვკა. კონსტანტინოვკაზე აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, კრამატორსკიდან ჯერ ძალიან შორს არის, რაც შეეხება სლავიანსკს. სლავიანსკში როგორც საშამ გითხრა დაახლოებით 25 კილომეტრი არის საბრძოლო მოქმედებებიდან ქალაქამდე, თუმცა სივერსკი რატომ არის მნიშვნელოვანი ახლა სლავიანსკთან მიმართებაში. აი აქ მდებარეობს სივერსკი, ხოლო აქ არის სლავიანსკი. ამ მიმართულებით რუსული შეტევის განვითარების შემთხვევაში ჩვენ ნახავთ, რომ ქალაქ სლავიანსკზე ზეწოლის განხორციელებას რუსები შეეცდებიან აღმოსავლეთ ფლანგიდან, თუმცა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე მონაკვეთის ჩვენება. ასეთ შეფერილობაზე თუ გადავალთ, უკეთ გამოჩნდება. სივერსკიდან სლავიანსკამდე ავტომაგისტრალი, ასე ვთქვათ, არ გადის. გადის მხოლოდ შიდა მოხმარების გზები, აი დაახლოებით ეს გადის ეს გზა სლავიანსკამდე. თუმცა აქვე არის ერთი პატარა მდინარე, რომელიც სივერსკიდან პრაქტიკულად აი გზა მიუყვება ამ მდინარეს, აი ესე მიდის სლავიანსკამდე, ხოლო მეორე მდინარე აი ესე ჩამოდის, მიუყვება და ესეც ჩადის სლავიანსკში. რატო არის მნიშვნელოვანი? ახლა ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ სივერსკის აღების შემდეგ რუსები შეეცდებიან შედარებით სამხრეთ-დასავლეთით ჩამოსვლას სვიატო-პოკროვსკის მიმართულებით და აქედან აი ამ შიდა გზას გააყვნენ მდინარის ხეობას. თუმცა ეს სიტუაცია რითი არის განსხვავებული უკრაინის ამ მიმართულებაზე, საუბარია დონეცკი. აი აქ თქვენ ხედავთ თუკი ამ შეფერილობის რუკას ნახავთ, თითქოს ყველაფერი ისეთივე ჩვეულებრივი ველები არის, როგორც ეს რეგიონი გამოირჩევა, ხო, მინდვრები და ადვილად გადასალახი. თუმცა შესაბამის ტოპოგრაფიულ რუკას თუ დავხედავთ, ჩვენ ხედავთ, რომ სინამდვილეში ეს მიმართულება გამოირჩევა მაღლობებით. აი აქ ბოდიში შესაბამისი მონიშნა რო გავაკეთო.
აი ეს მაღლობი, აქაც მაღლობებია. რა თქმა უნდა, მაღლობი ჩვენ არ უნდა ვივარაუდოთ ისე, როგორც საქართველოში წარმოგვიდგენია, ხო, ძალიან მაღალი მთები და რაღაცები, არა, შესაბამისი შედარებითი მაღლობებია, რაც დაცვაში მყოფ უკრაინულ მხარეს აძლევს უპირატესობას. და აი ამ გზის გავლა, რომელიც როგორც აღნიშნე, სივერსკიდან შედარებით სამხრეთიდან მიდის და მდინარეს მიყვება, ამ მდინარის ხეობის გავლაც კი იგივე შიდა გზაზე, რომელიც აი ამ მდინარეს მიუყვება პრაქტიკულად. აი ამ გზაზე გადაადგილებაც რთული იქნება სწორედ აი ამ სიმაღლეებიდან გამომდინარე, რადგან დაცვაში მყოფ უკრაინელებს ამ მიმართულებით უპირატესობა ექნებათ, უფრო ადვილი იქნება პოზიციების დაცვა. აქედან გამომდინარე, შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ აი სლავიანსკი, კრამატორსკი, კონსტანტინოვკა არის ერთ-ერთი ყველაზე რთულად გასავლელი წინაღობა რუსული არმიისთვის, სწორედ ეს იგულისხმება, რომ აქ არა მხოლოდ აი ეს დიდი ქალაქების აგლომერაცია არის კარგად გამაგრებული, ზოგადად ქალაქის აღება რამდენად რთულია ქალაქის ბრძოლები ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, არამედ ამ ქალაქებამდე მისასვლელი გზებით საკმაოდ რთული არის, სწორედ აი ამ სიმაღლებიდან გამომდინარე. უარესი სიტუაცია, რაც შეიძლება ჩვენ მივიღოთ აი ამ ფრონტის ამ ხაზზე არის ასე ვთქვათ, როგორც ვთქვით, სლავიანსკი, კრამატორსკი, კონსტანტინოვკა, ეს დაცვის ხაზი და აქ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სიტუაცია, რომ თუკი კონსტანტინოვკის აღება შეძლეს რუსებმა, უკვე სამხრეთ-აღმოსავლეთიდან წამოვლენ, ხოლო სივერსკიდან და იგივე ლიმანიდან თუკი შეძლეს დაკავება, წამოვლენ ჩრდილო-აღმოსავლეთიდან. შესაბამისად, აქ უკვე შეტევა იქნება არა მხოლოდ ერთი მხრიდან, ანუ სამხრეთიდან დაწყებული კონსტანტინოვკის გავლის შემდეგ, დრუშკოვკა, შემდეგ უკვე კრამატორსკი და ბოლოს სლავიანსკი არა, რამდენიმე ფრონტიდან შეძლებენ აქ რუსები წინსვლას, თუკი აი ეს ასე ვთქვათ წინაღობები გადალახეს, აქვე საინტერესო არის თავად ჩისოვი არის სიტუაცია, რომელიც ასევე საბრძოლო მოქმედებების ზონაში არის და აქედანაც იხსნება ასე ვთქვათ პლაცდარმი ამ თავდაცვის ხუდეზე შესატევად. აი ესეთი ვითარება არის, თუმცა ეს ძალიან შორეული პერსპექტივაა, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, თუ რა ტემპითაც მიიწევენ რუსები წინ, საკმაოდ ნელი არის ტემპი, მიუხედავად იმისა, რომ წინსვლა არის ტემპი ნელია, შესაბამისად, აი ეს პერსპექტივა, რომელიც ახლა მე დავხედე, რამდენიმე ფლანგიდან თავდაცვის ხუდეზე შეტევის საკმაოდ შორეულია, თუმცა შესაძლოა და აი ეს ბრძოლების ლოგიკა, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც დამუშავებულია როგორც ჩანს რუსეთის გენშტაბში, მიუთითებს იმაზე, რომ სწორედ აი ამ ასე ვთქვათ მასშტაბში იქნება თავდასხმა ამ თავდაცვის ხუდეზე. ახლა გადავიდეთ კუპიანსკზე, აი ასე გამოიყურება კუპიანსკი, საკმაოდ კარგი ინფორმაციები გვაქვს, სულ რაღაც 1-2 დღის წინ, აი ესეთი ვითარება იყო, შემდეგ წამოვიდა ცნობები იმის შესახებ, რომ რუსებმა დაიწყეს უпроსტად უკრაინელებმა დაიწყეს შეჟონა აი ამ მიმართულებიდან და ახლა ზუსტად 2 დღეში ჩვენ მივიღეთ სიტუაცია, როდესაც კუპიანსკის ძალიან დიდი ნაწილის დეოკუპაცია შეძლეს უკრაინელებმა, ხოლო საბრძოლო მოქმედებების ზონაში რჩება აი ეს მონაკვეთი. მეტიც საუბარი არის, რომ აი დაახლოებით ისეთ ალყაში, როგორ ალყაშიც უკრაინელები იმყოფებიან მირნოჰრადში, არიან რუსები კუპიანსკის 2 ლოკაციაზე. სადაც საბრძოლო მოქმედებების ალყაში არიან პრაქტიკულად. შედარებით ბუნებრივია, რომ განსხვავებული სიტუაცია არის სლივოშნიკ-აპრისზე და ისინი კუპიანსკის, ასე ვთქვათ, კუპიანსკში უკუსვლას არასახავენ რუკაზე, მაგრამ ჩვენ ვხედავთ აი ამ უკრაინულ დროშას, რომელიც მათ მიერ ოკუპირებული ტერიტორიის სიღრმეში არის განლაგებული, რაც სლივოშნიკ-აპრისის მიხედვით ნიშნავს იმას, რომ აქ დაფიქსირდა უკრაინული შერაღებული ძალების სამხედრო მოქმედებები, შესაბამისად, ჩემი აზრით უბრალოდ აგვიანებენ ამ ინფორმაციის დატანას კუპიანსკზე, რაც შეეხება ომის შესწავლელ ინსტიტუტს, ჩვენ გვაჩვენებს მისი რუკა, რომ აი აქ ჩანს ცისფერი მონიშნით უკრაინელების შეჟონა და შესაბამისად ვხედავთ რომ კუპიანსკის მიმართულებით უკრაინელებს ნამდვილად აქვთ საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატებები, იმედია მოახერხებენ ამ ქალაქის ბოლომდე დაბრუნებას და აქ ერთიორად ირონიულად და სასაცილოდ ჩანს გერასიმოვის და პუტინის ზეიმი, რომ დაახლოებით 2-3 კვირის წინ კუპიანსკი 1/3 დაიღეს, მაგრამ როგორც ხედავთ, არაფერი მსგავსი ამ მიმართულებაზე უკრაინელები საბრძოლო მოქმედებებს აგრძელებენ. გადავიდეთ შემდეგ მიმართულებაზე, შემდეგი მიმართულება არის ის ნაწილი, რომელიც ყველაზე ასე ვთქვათ რთული არის, ეს არის პოკროვსკი მირნოჰრადის მიმართულება. მირნოჰრადი პრაქტიკულად როგორც ხედავთ უკვე მეორე კვირა არის საბრძოლო მოქმედებების ალყაშია, ასე ვთქვათ და ქალაქის დაცემამდე
კვირები შეიძლება თვეებია დარჩენილი. მე რაც მაკვირვებს არის სლივაჩნი კაპრიზის რუკა, რომელიც ცოცხალი თავით აქ ვითარებას არ ცვლის. არ ვიცი რითი არის ეს განპირობებული, თუმცა მიუხედავად ამისა, ფაქტად რჩება ეს, რომ როგორც Deep State-ი, ასევე რა თქმა უნდა ომის შესწავლილი ინსტიტუტი აჩვენებს სიტუაციას, რომ საკმაოდ კრიტიკული ვითარება არის. აქ საინტერესოდ რაც ჩანს მიურნოხრადში არის აი ეს ლურჯი მონიშნა, ეს გულისხმობს, რომ უკრაინელები აღმართულებით გარკვეულ შეტევით ოპერაციებს ახორციელებენ და აი ეს ყვითელი ვარდისფერი მონიშნები, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, გულისხმობს იმას, რომ ამ მიმართულებაზე რუსებს ჰქონდათ უპირატესობა და თუ კი მოახერხეს ამისი გადაჭრა უკრაინელებმა, ეს გარკვეული სამხედრო წარმატება იქნება. როგორც ხედავთ, პრაქტიკულად არანაირი ყელი აღარ არსებობს ორგანიზებული გამოსვლისთვის, თუმცა ეს ასე არის უკვე დაახლოებით 2-3 კვირა არის და აქვე შეგახსენებთ სიტუაციას იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც კუპიანსკი, ასევე პოკროვსკი რუსეთის გენშტაბმა 3-4-ჯერ უკვე აიღო, რაც ჩვეულებრივი პროპაგანდა გამოდის, იქიდან გამომდინარე, რომ რეალური საბრძოლო მოქმედებები, რაცაც ჩვენ რუკაზე ვხედავთ, გვაჩვენებს სხვა რამეს. კი, პოკროვსკი მიურნოხრადის მიმართულებით ძალიან კრიტიკული სიტუაცია არის, კი, როგორც უკვე დაახლოებით თვეზე მეტია ვამბობ, დროის ამბავია, ეს ქალაქები როდის დაეცემა, თუმცა ასევე უნდა გავიმეორო, რომ ეს ომი გამოფიტვის ომია, ეს ომი დროის მოგების ომია. შესაბამისად, უკრაინელებს ამ ეტაპზე სხვა გზა არ აქვს, თუ არა თავი დაიცვან. რა თქმა უნდა, ტაქტიკებზე საუბარი შეიძლება, ხომ არ ჯობდა უბრძოლოდ დატოვება ამ ქალაქების იმის გამო, რომ ცოცხალი ძალის რესურსი გადაერჩინათ, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც პირადი შემადგენლობის დეფიციტს უკრაინა რეალურად გაენცდის, თუმცა უკრაინის შეიარაღებული ძალების გადაწყვეტილება ასეთი იყო, როგორიც არის და შესაბამისად ბრძოლები გრძელდება. ბრძოლები ძალიან მძიმე არის, დანაკარგები ორივე მხარეს ძალიან დიდი არის და Telegram არხებზე ძალიან ბევრი კადრი ვრცელდება, სადაც რუსული შტურმები პოკროვსკის მიმართულებით პრაქტიკულად მკვდარი რუსების ცხედრების გადავლით ხდება. ამ კადრებს რა თქმა უნდა YouTube-ზე ვერ გაჩვენებთ, ალგორითმი არ ეძლევა ამის საშუალებას, თუმცა შეგახსენებთ, რომ ვაწარმოებ Telegram არხს, არხის ლინკი აღწერაში არის, თუ ვერ პოულობთ და კომენტარით დაგილინკავთ და იმ Telegram არხზე თქვენ შეგიძლიათ ყველა მძიმე კადრის ნახვა, რომელიც არის დღის ბოლოს პერიოდულად ვაახლებ ხოლმე ვიდეოებს, მოკლე აღწერით იმის შესახებ, თუ რა ხდება ფრონტზე და იქ თქვენ ნახავთ უამრავ კადრს, სადაც პირდაპირ რუსული ცხედრებით არის მიმოფენილი მთელი ველები, მინდვრები და აი ამაზე გადავლით რუსები აგრძელებენ შტურმების მცდელობას, თუმცა მე ხდება მათი ლიკვიდაციაც და მოკლედ აი ეს საბრძოლო მოქმედებები ამ ზონაში გრძელდება. და ახლა უკვე გადავიდეთ ბოლო ჰელიოპოლის მიმართულებაზე, სადაც რეალურად თუ კი აქამდე სამეორე უკვე პრაქტიკულად მეტნაკლებად ერთნაირ ინტენსივობას აღწევს საბრძოლო მოქმედებების, აი ჰელიოპოლის მიმართულებით ვითარება განსხვავებული არის, აი ესეთი არის მდგომარეობა Deep State-ის რუკაზე და აქ ჩვენ თითქოს ვერანაირ ცვლილებას ვერ ხედავთ ბოლო 2 კვირის განმავლობაში, თუმცა სლივაჩნი კაპრიზის ასე ვთქვათ რუკის მიხედვით აქ რუსებს უპირატესობა აქვს და ჰელიოპოლეს თვითონ ქალაქში საკმაოდ დიდი ინფილტრაცია მოახდინეს და მათ შორის აი ამ დინარის ფორსირებაც მოხდა, როგორც სლივაჩნი კაპრიზი წერს ერთ მონაკვეთზე. ეს დინარი იყო ერთ-ერთი მთავარი ბუნებრივი წინაღობა, რომელზეც უნდა აეგო უკრაინას თავდაცვის ხუდი ჰელიოპოლის მიმართულებით და აი აქ სლივაჩნი კაპრიზის რუკის მიხედვით ხო ეს დინარე აი ამ გზის პარალელურად აი ესე გადის და ჯერჯერობით Deep State-ის რუკის მიხედვით არ არის, ასე ვთქვათ, მდინარე ფორსირებული, თუმცა აი რომ შევადაროთ ვითარება სლივაჩნი კაპრიზზე დაახლოებით აი ესე უკვე მათი მონიშნით ოკუპირებული აქვს საბრძოლო უპირატესობა აქვთ ამ მიმართულებაზე, რაც გულისხმობს, რომ აი ამ მონაკვეთში ფორსირებული არის ეს მდინარე. რაც შეეხება მესამე წყაროს და ეს მესამე წყარო არის ომის შესწავლილი ინსტიტუტი, აი ჩვენ ხედავთ ესეთ ვითარებას. აქ საბრძოლო მოქმედებების არეალი ქალაქის სამხრეთ აღმოსავლეთით გადანაცვლებულია. მათ შორის გარკვეული სამხედრო უპირატესობა რუსებს აქვს, თუმცა ომის შესწავლილი ინსტიტუტის რუკის მიხედვით აი ეს მდინარე ჯერ ფორსირებული არ არის. ისე რომ დაუბრუნდეთ სლივაჩნი Deep State-ის რუკას, ხო? გამოდის, რომ აი ახლა თქვენ ხედავთ მოცემულობას, აი ეს წითელი ზონა არის, რასაც სლივაჩნი კაპრიზი ამბობს, ხოლო ეხლა მოდი მწვანეთი მოვნიშნოთ.
დაახლოებით ესეც სურათს გვიხატავს ომის შემსწავლელი ინსტიტუტი. ანუ ომის შემსწავლელი ინსტიტუტის მიხედვით აი ეს ბუნებრივი წინაღობა, მდინარის ფორსირება ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, რუსებს არ მოუხდენიათ. ყოველ შემთხვევაში ჰოლეოპოლის მიმართულებით ვითარება ასეთი არის, აი ერთ-ერთი მიმართულება, სადაც მეტნაკლებად რუკებს თუ დავხედავთ განსხვავებულ სურათს გვაჩვენებს. თუმცა ზოგადად ასე ვთქვათ, საბრძოლო მოქმედებების არეალი, როგორც გამოიყურება და რაც ხდება ფრონტზე, ეს მეტნაკლებად გაჩვენეთ. ასეთი იყო ვითარება ფრონტზე. შეგახსენებთ, თუ კი არხი ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, ახლა გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ თქვენ სოციალურ ქსელებში. ეპიზოდის ბოლოს კი მინდა შევეხო თანხის საკითხს კი მაშინ, როდესაც ასე ვთქვათ, ტრამპისგან ძალიან უცნაურ განცხადებებს ვისმენთ, ყველაზე მსუბუქად რო ვთქვათ, ევროპელები ძალიან თანმიმდევრულები არიან ვერბალურ მხარდაჭერაში უკრაინის განცხადებებში, ასევე ჩართულები არიან მოლაპარაკებებში, ცდილობენ ყველაფერს, რაც მათ ძალებში არის, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის მათ შორის ვერბალური და განცხადებების თვალსაზრისით მხარდაჭერა, რადგან ეს უწყობს ხელს სიტუაციის განვითარებას, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის პრაქტიკული დახმარებაც და საუბარი არის ისევ და ისევ რუსული გაყინული აქტივების რუსეთისთვის გადაცემაზე. ამ საკითხზე, თუნდაც ბელგია ჯერ კიდევ თავს იკავებს, ვერ ბედავს, ასე რომ ვთქვათ, ამ ფულის ხელისხლებას და გადაცემას უკრაინაში, რადგან ის შიშობს რამდენიმე, ასე ვთქვათ, შედეგზე, ეს რამდენიმე შედეგი შეიძლება იყოს მათ შორის რუსეთის მიერ საერთაშორისო სასამართლოების მიმართვა, შეიძლება იყოს პირდაპირ აგრესია, შეიძლება იყოს ეს სკრიპალების საქმე, მოწამვლის საქმე, მოკლედ ბევრი საკითხი არის, რის გამოც ბელგია ამ ეტაპზე თავს იკავებს. აქ უბრალოდ მინდა ხაზი გაუსვა, ძალიან მსუბუქად შევეხები უკრაინის თემებზე საქართველოს ნაკლებად ვეხები ხოლმე, თუმცა როდესაც აქ ჩვენთან ვიღაცეები სახელს და გვარს არ ვიტყვი, ფიქრობენ რომ აი ეს ერთი თითის დაწკაპუნებით Deep State-მა და გლობალური ომის პარტიამ შვეიცარიის ბანკიდან ფული მოპარა, მას კონკრეტულად როგორ ფთხილობს რეალურად საერთაშორისო ინსტიტუტები სხვისი ფულის გამოყენებას და ეს სხვა ამ შემთხვევაში ომის დამნაშავე პუტინი არის, ომის დამნაშავე პუტინის რუსეთი არის და მათ აქტივებსაც კი ეს ერთი ხელის მოსმით ვერ იღებენ. შესაბამისად, აი ამ სიტუაციის აბსურდულობაზე მინდოდა პატარა კომენტარი გამეკეთებინა. რაც შეეხება ამ თანხების გამოყოფას, უკვე ევროკავშირში დაიწყო საუბრები იმაზე, რომ მოხდეს ბელგიის ისეთივე იზოლაცია, როგორიც არის უნგრეთის შემთხვევაში, რადგან ის ხელს უშლის საერთო ევროპულ განწყობას. საერთო ევროპული განწყობა არის ის, რომ ახლა აუცილებელია უკრაინის დახმარება, ახლა უკრაინის დახმარება აუცილებელია იმდენად, რამდენადაც უკრაინა აკავებს რეალურად რუსეთს შემდგომი ევროპული საფრთხისგან და კამპანიისგან. თუმცა, ბელგიის მთავრობის ნაწილობრივ გასაგებია, მათ აქვთ შიშები. ამ შიშებზე საპასუხოდ, მათ შორის გერმანია, მათ შორის ნორვეგია ძალიან, ასე ვთქვათ, ცალსახა, მათ შორის ფინანსურ გარანტიებს იძლევიან. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. გრძელდება ფარფლ ეგრეთ წოდებული პროგრამა, რაც გულისხმობს იმას, რომ ნატოს წევრი ევროპელი ქვეყნები და არა მხოლოდ ისინი ყიდულობენ იარაღს ამერიკისგან და შემდეგ აწვდიან უკრაინას. ეს პროგრამა გრძელდება, ახალი თანხების მობილიზება ხდება ამ პროგრამის მიხედვითაც. მოკლედ ახლა წლის ბოლო არის, ყველა ალბათ უკვე გადართულია იმაზე, თუ როგორ განავითარებენ მოვლენებს 2026-ში. ამ ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის, რომ ამერიკაში დამტკიცდა თავდაცვის ავტორიზაციის აქტი, რაშიც იგულისხმება სამხედრო ბიუჯეტები და იქ გაწერილი არის უკრაინისთვის დახმარება, ანუ რასაც არ უნდა ამბობდეს, ასე ვთქვათ, ტრამპი და როგორი განცხადებებსაც არ უნდა აკეთებდეს ტრამპი ამ ეტაპზე. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიუჯეტში უკვე გარკვეული თანხები გაწერილი არის. ახლა სპეციალურად კონკრეტიკაზე არ გადავდივარ, რადგან წლის შემაჯამებელი ეპიზოდისთვის ვამზადებ სწორედ აი ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა თანხები უკვე გამოიყო, რა თანხები არის დაგეგმილი, რა დაჯდა მოკლედ ეს ომის წელს. სხვადასხვა წყაროებიდან ვაგროვებ ინფორმაციებს და შემაჯამებელში ამ ინფორმაციასაც მოგაწვით და მანამდე კი გეტყვით, რომ დღევანდელი ეპიზოდი აი ასეთი გამოვიდა. მადლობა ყველას, ვინც ბოლომდე მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო. შეგახსენებთ, რომ დავიწყეთ Telegram არხის წარმოება, სადაც დღის ბოლოს ვყრი ხოლმე ვიდეოებს ფრონტიდან, მოკლე აღწერებით. ასევე ვარ Patreon-ზე, შეგიძლიათ იქაც გამომყვეთ $3-5 დონაცია შეარჩიეთ შესაბამისი პაკეტით, თუ კი 100 არა შეგიძლიათ ჩვეულებრივი დონაცია, აღწერაში ანგარიშის ნომერი არის.
მე კი გავაგრძელებთ თქვენთვის მუშაობას და იმ ინფორმაციის მიწოდებას თუ რა ხდება უკრაინაში. დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობა კიდევ ერთხელ და ვისაც არ გაქვთ არხი ჯერ გამოწერილი, ახლა გამოიწერეთ არხი. მადლობა, დროებით ნახვამდის.